ჩემო ლექსებო. ხო შინაცხოს იფრინე ჩემო ლექსებო, იფრინე აღარ გაჩერდე. ჩამოუფრინე სოფელსა ყველგან ყავს უნდა ამჩნევდე. ზოგი მოისმეს შესნათქვამ, ზოგი კი გაგა კრიტიკებს. ხომ ისი ლექსის მთქმელები ზოგჯერ ხმამაღლა ჭიშჭიკებს. ლექს უნდა გქონდეს მიზანი, გულს მოახვედრო სისარი. თუ ლექსი მიზანს მოხდება, ეგ არის მისი მიზანი. იფრინე ჩემო ლექსებო ნათქვამო, ალალ გულითა გადმოარქვიე რიტმები ამოსროლილი გულიდან. Bravo, Zagari. უწოდინარ საქმე ვანდო თუ შენ ჯერავ შენი თავის კაპიტო და ჩემოლიდა ვაშინ კარგო კი უპასუხე დარეკვები რაღაც გინდა ჭოროობენ ტყის თალდებენ მე კაცი მყავს ვერ მომხსნიან მე კი ამ ხალხს შევახსენებ დრო მეფობსო ამას ქვია თუ შენახან ცოდნე საქმის გიხარია ქვეყნის წინსვლა დამიჯერე დაგნიშნავენ ნუ იჯაბებ თავს ნუ იგლავ ვინცობაა დარჩე ისევ უმშევრად იყო სახში ერთი კითხვა დასვი მაინც როგორი გაქვს ცოდნა თავში ხო ნევროლოგია მიდოდა რა ფერარინ თავში ისიენ არისი ვიცით მკითხავთ რატომ წერ ლექს პასუხო მკითხავთ პოეზია მიყვარს მე ფიქრობდი ამას დიდხანს დამისვავდნენ ასეთ კითხვას წერ ლექსებს ვეძებ რითმებს კრიტიკასაც კარგად ვითმენ ასეთია ლექსის წერა ზოგჯერ არის ბედის წერა ზოგჯერ კარგი გამოგივა ზოგჯერ კიდეც შეუბერავ ვიღაცას ის უთქვამს ბაჯუ გალაქტიონის სუნთქავს ის უგზავნის ლექსის რითმებს ბაჯუ შემდეგ გადაიწერს შეამოწმეს ჩემი ლექსი მობილურით გადარეკერს გალაქტიონს ასე უთქვამს ბაჯუს თავი დაანებებს ვარა 65 წელში შენ მისულდებატავი ელვანმა საში ელვან დახატა საზეთ ფერები ელვან დახატა საზეთ ფერები თითქოს ვიღაცა ამთებს კოთონებს ციდან მოქრიან ჩვენის კეთები დედის მონაყულს აპარს მაგონებს ასეთია საზე შეჯიბდი დიდხანს გასტანა სანახაობამ შემდეგ სისხნარემ დაისაკუთრა დასამყარო იწყებს ღამებას ცას ნათურები და ეკიდება შემცურდება მთვარე ამალით ასე იწყება საფრული ღამე ვირმეს წენება აჩვენოს ლექსმა უნდა იცოდეს საიტკენ უნდა დაბეროს არ უნდა იყოს რითმებში ბროტობა და ლაკუცი ლექსმა უნდა თქვას სათქმელი და არ დაიწყოს კეკლუცი აზრი ერთია სიკეთის დამეს ასტენას არ ფიქრო იმ კაცად არ ავთვლი მინ ბროტობას დაინდობს როცა გადაწყვეტ დაწერო ლექსია თუ მოთხრობა ჯერ ესკიზის შექმნის შემდეგ დაიწყე მოყოლა თავი თვარაგავს ნუ დაწერ არ გამოგივა რითმები ჯობს სხვა საქმე აკეთო ლექს ნუ გამოიკიდები ვიწყებს შენ სურათს ვიზია მაგური ვიწყებს შენ სურათს ვიფსე მესახე როგორც ხალი ხუძე გაფასებ გიყურებ მინდა რომ იყო დიდხანს მხოლოდ მე ვიცი შენ მინ ხარ არ ვიტყვი იმას რაც არ ყოფილა მე ვიტყვი მხოლოდ რაც კი ყოფილა ამას რო ვამბობ გულთან ვამბობ რომ ჩემთან ახარ ამით ვამაყობ და ერთად ყოფნა ჯობია ჩვენი ჩვენ სიყვარულმა ვაჩუქა ბევრი აბა მაგულიკა ტაში არის აგებია მაგულიკას მოეწონა აქ შეგიძლია შენ მეგობარო მე ჩემი ხონი მიყვარს ძალიან მომენატრება დავხეტიალო მოეფერებით ჩემს მეგობროს მომინახულებ ჩემს ბირჟის ბიჭებს რომ დავიღლებით თქვენი ფერებით წავალ ბულვარში და დავისვენებ რამდენ ასლობ შეხვდები გზაში მივესალმები თან გულში ვამბობ მერთო დალევცე ქართველი კაცი ხომ უფალმა სიცოცხლე ვარგო მომენატრება მშობლების სითბო და მის სურათს ჩავიკრა გულში მე ხუნელი ვარ მამა ყოფამით მშობლების ანდერს ბავშვი თული ერთი ცისკნა სიცოცხლე გამოვიყენე რაღაცა დამისი გამოდახილი სიცოცხლე ძვირფასი არის ის არის ღმერთის ზავნილი ბანი მითხარი მობილო პიროსა გეტყვი მისამგეს მარადისი არაფერი არ გაანათებს მუდამზე სანამდისა ხარ შენს გულსა ნუღარ მოაკლებ ღიმილსა თავი არის ეშმაკებს თელგერო მტირისა აღარ გეწრინო ჩემს სიტყვებს რომ ახლავს ბები დარდები თუ სიცოცხლეში არ მღერი იქვინ დამტკბარა ნამღერი ლაღად ჩამოკარ ჩონგურსა რომ მამღერო ჰანგები ღმერთო გვაცოცხლე ცოტა ხანს ღმერთო გემუდარები აბა ვისუმღერია დაიწყებს სიცილს მერმედ ორმე ვიცინოთ სასაცინოს მოვიტყვი სიცილი ჯანმრთელობა სიცოცხლეს გაგიხანძრივებს ხოდა ვიცინოთ ყველა ვიცინოთ გავხილებ ზოგიერთები რომ პირის ჩამოდის სრემლის წვეთები ვიცინოს ისარჯობია რა უნდა სრემლის წვეთები აგერ მეზობდეთ რომ კითხე შენ აზრის ხარ სიცილის პასუხად არაფერი თქვა დააჭიხვინდა ვკიცივით ზოგიერთ სიცილი მწარია
გულში ჩამხოვი ფიქრები სიცილი მხოლოდ კარგია სიხარულის და ფიქრები არის მხოლოდ შენთან ვეტყოდი ჩემ თავს საგავიარი არც ისე რთული მაქვს მეობა და არა ფული ერთი რამ აქვს სათქმელი თქვენთვის დარიგებისთვის მეც მე სიტყვა მეთქვის მადლობა ყველას ვინც გვერდში მიდგას ბედნიერი ვარ არ არჩევთ მდიდარს ოჩაღაგი კაცობისათვის კარგსა გეტყვიან ცუდი სიტყვისთვის ტყვიას გეტყვიან ნუ ატანტალი ბენას გეტყვიან კაი კაცობა მხოლოდ გენშია რომ არ ჩავარდეთ სულ დღეში თავს უნდა მიცე ნუგეში მოეპყარ ყველას კეთილი გული ნუ მოიპოვებ კაცობას ფული სიბოთე კონდეს მე ყოველთვის შენთან უთხარი ერთხელ რომ მოდი როცა მოგიწერს გასვლა ზალაში აღარ ეტეხო მაშინ განგაში ვის მის ვარის რაც უნდა ვიყო ეგ არის კაცის სიკეთე სიტყვა კაცის სიკეთეს არაფერს ვითხოვ ეს არის ჩემთვის ძვირფასი ღვთო ბრავო აი